მომშვიდობის 17 საათი 48 წუთი ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და ესეთი გემრიელი გოგონა მოვიტოვე გადაცემის ბოლოს ეს გემრიელი ლუკმაო ახალგაზრდა ნიჭიერი ასე ვთქვით მომავალი ნიჭიერი თაობა მოდის დიახ რა თქმა უნდა და მარი მამისმედაშვილი მსურს წარმოგიდგინოთ თქვენ ამ გოგონას უკვე ძალიან კარგად იცნობთ ტელევიზიით და რა თქმა უნდა ჩვენი ტალღიდანაც იმიტომ რომ არაერთხელ იყო უკვე ჩვენი გადაცემის სტუმარი მოგესალმები დიდი სიყვარულებით მადლობა მოწვევისთვის მივესალმები თქვენს მსმენელს აჰა მადლობა შენ პირიქით ჩვენთან მობრძანებისთვის და აქვე უფლება არ მაქვს ჩემი ბექახალათაშვილი რომ არ მოვიკითხო ეხა მარი შენ მაპატიემე კი ბატონო იმიტომ რომ აი აპოდისმენტების გარეშე მე ვერ წავდგები არ შეუძლია წითელი ხალხი ხო ასე ვთქვათ ჩემი მეგობარი შენი მეუღლე და რა თქმა უნდა შენი მეუღლეა და პლუს ასე ვთქვათ ჩემი პროდიუსერიც არის ხო ამ სფეროში და ცდილობს ყველანაირად რომ აი წარმოაჩინოს შენი ნიჭი ის რა ჩემ კარგად გამოდის კი ბატონო და გულშემატკივარი ესეთი პირველი გულშემატკივარი არის ხო კი ბატონო კი ყველაზე არა გამოდის არა რატო ყველაზე დიდი გულშემატკივარი ბექაა ჩემთვის იმიტომ რომ მართლა ძალიან ბევრ ამას აკეთებს და ცდილობს რომ ყოველი შემდეგი ნაბიჯი უკეთესი იყოს ვიდრე თქვა წინა რაღაცები და ძალიან დიდი მადლობა მას ალბათ გვისმენს კიდეც იმედია გვისმენს და შემდეგ ჩემს გულშემატკივარს რომელიც აქ იმყოფება რომელიც აქ იმყოფება და არაფრით არის სვენებს და ალბათ გადაგვსვენარია ხა პატარა არის ბიჭია და უნდა იყოს მოუსვენარი სხვაგვარად არ შეიძლება ეს ყველაფერი ალბათ ბექას გავს ხო კი, მოხდა შეიძლება აი თვალებით მეც მგავს, მაგრამ ძირითადად ბექას. არა, მე მოუსვენრობა ვიგულისხმე. კი, ყველაფრით. ფაქტობრივად ყველაფრით ბექას. რამდენი წლის არის? 4 წლის გახდა, ახლა 2 აგვისტოს ლომია სხვათაშორის. და ნიჭი რამდენად აქვს სიმღერის? ის რა ხა, რამოდენიმე სიმღერა ხომ გამოვიდა ჩემი, თქვენთანაც მქონდა საახალწლო სიმღერის პრემიერა. სახლში როცა ვართ, აი მესმის ხოლმე რომ ღერის დღეს ახალი წელია. რაღაცებს, ანუ ახსოვს ჩემი სიმღერა, ახლა ეს ახალი სიმღერების ოცნება. შენზე ყველაფერი ახსოვს ზეპირად და მღერის და ძალიან მიხარია. ანუ ეს სიმღერა, რომელსაც დღეს დავაპრემიერებთ, იცის, მოსწონს. იცის და მეუბნება რომ დედიკო მე შენი სიმღერები ძალიან მომწონს და ძალიან მიხარია. ძალიან კარგი. აი რაღაცა ახლოს რომ მოვწილოთ ცოტა, თან იქნება და კამერაში აი ცოტა შენსკენ თუ შეგიძლია და უფრო გამოჩდება. მოდი. პატარა ვაშკაცი. ყველა დაინახავს. შემდეგ უკვე ანუ გარდა იმისა რომ შეგიძლია გვისმინოთ არ დაიდარდოზე, ასევე შეგიძლია გვიყუროთ ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არ დაიდარდო და ნუ ფოტოებით დაიდება ერთობლივი. და რა შეხება ამ ახალ სიმღერას? კი ბატონო. და ზოგადად აი ამ პერიოდს ახლა შე როგორც აღნიშნე ახალ წელს, ახალწო გადაცემაში იყავი თუ არ ვცდები ჩემი გადაცემის. კი, ნიო არაზაშვილთან ვიყავი გადაცემა პირველამდე. ხო, გაკეთდა პრემიერა სიმღერის და შემდეგ თქვენთან ვიყავი სიმღერის პრემიერით. კი ბატონო, გავიდა ეს თვეები და აი ამ თვეების განმავლობაში ბექას პროდიუსერობით, ჩენი ნიჭიერებით რა სიახლეები შეიქმნა, რა გაკეთდა და კიდევ რა იგეგმება. ნუ ეს არახალია ეს კლიპი და ეს სიმღერა იმიტომ რომ მაშინ უკვე მზად იყო, მაგრამ ერთი წელი გაგრძელდა ამ კლიპის და რაღაცა ნესტანი მეუბნება ხოლმე რომ თვალი გვეცაო, იმიტომ რომ სანამ გადავიღები წინასწარ და დავდე ცურათი, რომ გადაღების პროცესში ვიყავი. და წინასწარ არ უნდა დადო, აი ამის მერე გავითვალისწინებ და რაღაცა ერთი წელი ნუ ვერ გაპრემიერდა ვერანაირად და ნუ როგორც იქნა და დაგვიდგა იმის მოგვივიდა იმის საშუალება რომ გაპრემიერებულიყო სიმღერას და კლიპიც და ეხლა რა შეეხება ახალ გეგმებს მაია კაჭკაჭიშვილი მიწერს მზადებაშია სიმღერას ძალიან პირადად კი ძალიან ლამაზ სიმღერას რითმიანს ნუ შვიდი სიმღერით დავიწყე და ეხლა რაღაცა ცოტა რითმიანი სიმღერა მინდოდა და ძალიან კარგი სიმღერა გამოდის შვიდი სიმღერით დავიწყეო და რას თავარია თან პლუს ავტორ შემსრულებელი ხარ ხო რაღაცა აქვე ვიტყვი რომ კომპოზიტორობაზე არ მაქვს პრეტენზია არ ვამბობ რომ მე რაღაცა კომპოზიტორის ავტორი ალბათ უბრალოდ ძალიან ლამაზი მელოდია საიდანღაც გაისმა არ ვიცი და ნუ მე ტექსტიც მოვიდა თავისით და ვიფიქრე რომ ამ ში პროფესიონალი ადამიანები დამხმარებოდნენ და ხორცი შეგვესხა ამ პროექტისთვის და ვფიქრობ რომ ძალიან ლამაზი სიმღერა გამოვიდა არის ძალიან შვიდი
და ძალიან ლამაზი სიმღერა, ძალიან ლამაზი ვიდეო რგოლი და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგ ტანდემშია მუსიკა და ვიდეო რგოლი ერთმანეთთან. ესე იგი, უახლოეს გეგმებში არის ის, რომ მაიკო კაჭკაჭიშვილი კიდევ ბატონო და ვიღებ კიდევ ახალ ვიდეო რგოლს. ისევ ნესტან სინჯიკაშვილი მუშაობს ჩემს ვიდეო რგოლს. ნი ვიდეო რგოლის გადაღებას. ო, ну აი სპონსორობი, თორემ ჩვენი ბიუჯეტით ფიზიკურად შეუძლებელია. გეთანხმები. რაიმე მოახერხო. უკვე იცით აი რა ლოკაციებზე მოხდება ამ ვიდეო რგოლის გადაღება, ზოგადად სიმღერა. ჯერ არ ვიტყვი, მაგრამ ვინც გვასპონსორებს ამას შემ ამაზე შემდგომ ვილაპარაკებ. არა, დედა, შემო ცოტა ხანი გაჩვენდი, ხო? ერთი წამი ოდიშით. არა, პირიქით აინტერესო. და შემდგომ ვისაუბრებ ამ ყველაფერზე, ვინც მას სპონსორებს, იმის ლოკაციაზე იქნება მოხდება გადაღება და ძალიან სახალისო, აი ზაფხულს რომ შეეფერება, მაგ მართალია სეზონზე არ გადის, მაგრამ ვფიქრობ, რომ ესეც ძალიან საინტერესო იქნება არასეზონურად რომ გავა. ბექა, მაინც გამოჩდი, მოგესალმებით. ა ძალიან მიხარია რომ საინტერესო გეგმები. აი ესეთი რაღაც ხო მარტო ჩვენთან უნდა მოხდეს. და როგორც მივხვდი, ეს ახალი სიმღერა იქნება ენერგიული, ხო? ენერგიული. და სრულად განსხვავებული იმ სიმღერიდან, რომელსაც დღეს დავაპრემიერებ. და სუპერ პროფები მუშაობენ სიმღერაზე, რასაც შემდგომში ამასაც ნუ ვიტყვი, რა თქმა უნდა. ვერ ვაპამაზრს თავს ახლა ინდენად. კარგი, აი ამ ახალ სიმღერას და ვიდეო რგოლს როგორი გამოხმაურება მოყვა შენი მეგობრებიდან, კოლეგების მხრიდან? როგორი შეფასება მოყვა ამ ყველაფერს? სხვადასხვა შორის ძალიან კარგი შეფასება მოყვა. იმიტომ რომ ყველა ძალიან დადებითად განეწყოდა. თვლი რომ ანუ არც ვფიქრობდი რომ რაიმე უარყოფითი გამოხმაურება შეიძლებოდა რომ მოყოლოდა, იმიტომ რომ აბსოლუტ აი უצინარი სიმღერაა და უצინარი ვიდეო რგოლი. აი ესეთ ხო იცი რატომ ვიკითხე? უბრალოდ აი როცა სიმღერა შენია, ტექსტი შენია, რაღაცნაირად მაინც აი ბოლომდე იყავი, ანუ დარწმუნებული, ანუ აი შიშის მომენტი რაღაც არ ქონდა რომ აი როგორ მიიღება საზოგადოება, კომპოზიტორები, მუსიკოსები? იმდენად შვიდი და იმდენად წყნარი სიმღერაა, რომ არ ანუ ვერ ვიფიქრებდი რომ შეიძლება ვინმეს ნეგატიურ ტრილში რა. ანუ ვიღაცას მოეწონება, ვიღაცას არ მოეწონება, ეხა შეიძლება ძალიან კარგი რაღაც გააკეთო, მაგრამ ყოველთვის გაბოხო, ნუ ყოველთვის და რომ არ არის, ესეც კიდე ცალკე პრობლემა, ვიღაც უნდა იყოს. ნუ იყო გამოჩნენ ვიღაცები, ვინ რომლებმაც პირად გვერდზე ზოგმა სიმღერა დაიწუნა, ზოგმა კლიპის კადრები დაიწუნა, იდეა დაიწუნა, მაგრამ ასეთები ყოველთვის იქნებია. ამიტომ ფიქრობ, რომ საერთო ჯამში ძალიან კარგი პროექტი შედგა და დიდი მადლობა. და სამომავლოდ მე მაინტერესებს რა ჟანრში აპირებ, რომ იმოგვაწევ, იმიტომ რომ აი ეს სიმღერა, რომელსაც დღეს დავაპრემიერებ, არის მშვიდი, როგორც აღნიშნე, იწერება საკონცერტო ენერგიული სიმღერა, რომელიც პირადად ჩვენთვის შეიქმნება და შეიქმნა მაიკო კაჭკაჭიშვილის მიერ და კიდევ აი რა ჟანრები, ასე ვთქვათ, იქნება შენს რეპერტუარში? პირადად ძალიან მიყვარს რა უფრო ენია, ხო? ჩემია ჯაზი. ჯაზი. კი. ესტრადა. ჩემი პირველი სიმღერა, რითიც მე საერთოდ სიმღერა დავიწყე, იყო ლაღიძის სიმღერა. გრანდპრები, ძალიან ბევრი გრანდპრი მაქვს და ყველა გრანდპრი, რა თქმა უნდა, საესტრადო სიმღერებით მაქვს აღებული, მაგრამ სამომავლოდ ეს რითმიანი სიმღერები იქნება, იმიტომ რომ ჭირდება და ჭირდება, სხვაგვარად ვერ გამოვა. და შენი მეუღლე ბექა თუ იყო ერთ-ერთი ინიციატორი და სულის ჩამდგმელი იმაში, რომ თქვა აი ამ სფეროში უფრო აქტიურად გემოღვაწევა და გაგიკეთებინა? ვერ ვიტყოდი და ვერ ვიტყოდი და რატომ? ბავშვობიდან მინდოდა რომ აი აქტიურად შევსულიყავ, ეს სულ სხვა შეიძლება ხო შეიძლებოდა რომ 1% დამეშვა, რომ იცი რა, აი ხო შეიძლება რომ ვერ დამოდი სხვა პროფესიას გავყვესი, აქტიურად ვბოლობდი, რა თქმა უნდა, სხვა პროფესიითაც ვარ დაკავებული და აქტიურად გავაგრძელებ. ნუ ხა ამ პროფესიით ვერ ვიცხოვრებ, ფიზიკურად ვერ ვიცხოვრებ, მაგრამ ნუ რაღაცა ეს პროფესია კიდე ცალკე სულ მქონდა და სულ ვიცოდი და სულ მეკონდა და ნუ ბექა, რა თქმა უნდა, ახლა ძალიან ბევრ ამაში მეხმარება, იმიტომ რომ ზოგადად შეიძლება ძალიან ნიჭიერი იყო, ძალიან კარგი მონაცემები ჰქონდეს, მაგრამ ის კიდე რაღაც გვერდში დგომა და კიდე სხვანაირი დახმარება, ეს ძალიან ბევრს ნიშნავს და ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანი ვიცი რომლებსაც. ხო, ვერ და ამიტომ ძალიან დიდი მადლობა ჩემს ბექ
ქუჩას ამისთვის. კარგი და უახლოესი გეგმები როგორია? იგივე ზაფხულია. ო, აი ზაფხულში კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს დაფინანსებით და მხარდაჭერით კეთდება კონცერტები, რომლებსაც ორგანიზებას უწევს ბატონი ბექა და სადაც ვიმღერებ მეც. ხა. ასევე იქნება რამოდენიმე კონცერტი დაგეგმილი და ნუ ძალიან ბევრი გეგმა გვაქვს. ნუ გადაღებები და შემდეგ იმედია დავისვენებთ. ანუ ზაფხული ფაქტორად ვერ მოახერხეთ. ფაქტიურად არ, ზაფხული არ ვერ მოახერხეთ, იმიტომ რომ რაღაცა საქმეები შემოქმედებითი ზაფხული ყოფილა შემდეგ. ჩემი დასვენება და რელაქსია, შემოქმედე, ანუ საქმეს რო ვაკეთებ, უფრო ვისვენებ, ვიდრე აი სადმე რომ მივდივარ დასასვენებლად და ვიცი რომ იქ სადღაც საქმეები მაქვს გასაკეთებელი. ფორიაქტები და უფრო ვერ ვახერხებ დასვენებას, ამიტომ მირჩევნია რომ ჯერ საქმეები გავა კეთდეს, მაგრამ ეს საქმეების რო არილევა. ა ნეტა არ გამოივიოს თაკო, ნეტა სულიყოს და ძალიან დიდი მადლობა სიმღერის მასტერინგისთვის უნიჭიერეს ლევან გვაზავას, რომელმაც უსასყიდლოდ გამიკეთა მასტერინგი და ძალიან დიდი მადლობა მას, ასევე მადლობა არანჟისტვის ლევან ყანდიაშვილს და ძალიან დიდი მადლობა ჩემს უნიჭიერეს გოგოს, რომელიც აი მართლა ვერ აგიხსენეთ, ისე შემიყვარდა ნესტან სინჯიკაშვილს და ალბათ აღარ მოვეშვები არასოდეს, იმიტომ რომ მე თუ ადამიანი ამოვიჩემე, მე აი გამორიცხულია რომ მოვეშვა იმ ადამიანს და ძალიან დიდი მადლობა კლიპის სპონსორებისთვის, ჩემს უახლოეს, ჩვენს უახლოეს, ჩემი და ბექას უახლოეს ადამიანს ეკას, რომელმაც რავი ძალიან ბევრი მე გააკეთა არა მხოლოდ ამ საკითხთან დაკავშირებით, ძალიან ბევრ საკითხთან დაკავშირებით ყოველთვის ჩემ გვერდში დგას და რომ არა ეკა, ფიქრობ რომ ვერ განხორციელდებოდა კონკრეტული პროექტი და დიდი მადლობა მას, ძალიან დიდი მადლობა მეიქაპისთვის თეონოზაძეს, ქართულ ტანსაცმლის ბრენდ ხატკოს და ქართულ ტანსაცმლის ბრენდ ასევე მარიშას, იგივე მარიამ შაშუიაშვილს, არც ძალიან დიდი მადლობა ყველა მათგანს, იმიტომ რომ მომავალშიც ვფიქრობ, რომ ძალიან ტკბილად გამახსენდება ის გადაღებების პერიოდი და ის დროი, ძალიან ბედნიერი ვიყავი იმ მომენტში და დიდი მადლობა ყველას აბსოლუტურად, ვინც გვერდში მეთქა. და მე როგორც ვიცი, ასევე ეს ვიდეო რგოლი ჩვენს Facebook გვერდზეც აიტვირთება, ჩვენ ახლა ამდენი ვისაუბრეთ ამ კლიპზე. და ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამისთვის. მადლობა შენ ჩამობზანებისთვის, ბექას მოკითხვა აქეთა სტუდიიდან იქითა ჰოლში, რატომღაც ნუ არ მოისურვა დღეს, არისო ეს იგი ხასიათი. არისო განწყობაზე. გამოსულიყო, თუმცა ერთობლივად ძალიან საინტერესოც იქნებოდა, მაგრამ ნაწილობრივ მაინც ვიხილეთ. აი შემდეგ ჯერზე, შემდეგ პრემიერაზე, აი ვაიძულებ რომ დაჭდეს და ისაუბროს ჩემთან ერთად. მადლობა. გემშვიდობები, საუკეთესო სურვილებით და ძალიან დიდი მადლობა გიორგი მშვენიარაძეს გადაცემაში მოწვევისთვის და შენ თაკო უღრმესი მადლობა. თაკო მართლა სულ გვერდში გვიდგას და ოქროს გოგოა და უღრმესი მადლობა ამის ყოველთვის და მე ვიცი რომ შენ ძალიან ბევრს უდკახარ გვერდში და ამის გამო კიდევ გავწიწნდი გაფასებ და ძალიან მიყვარს. მადლობა, მე მიყვარს ნიჭიერი ადამიანები და როგორც შემილია, როგორც შემიძლია და როცა შემიძლია, ვიცი რომ ყოველთვის გვერდში უდკახარ ნიჭიერ ადამიანებს. მადლობა. ბევრი არ არის ასე სხვათა შორის და კი, არ არის და ბევრს ავიწყდება კიდეც სხვათა შორის. ასე გამოდის. აა, ვიყოთ გულწრფელები ხო მასია. ასეა კი. მარი, ძალიან მიხარია ის რომ დღეს ჩემი გადაცემა ესე გაალამაზე. მიხარია რომ ეს ახალი სიმღერა დღეს დაპრემიერდება ჩვენს ეთერში. ვინც უკვე მოასწრო და ვიდეო რგოლით შეიყვარა ეს სიმღერა, ხო შეიყვარა, მაგრამ ახლა უფრო რადიოს დაეხმარება ის რომ ყოველდღურად მოისმინონ და ისე აბონონ ჩვენი ჭეშმარიტად ქართული ტალღა და მე მინდა თქვენს ოჯახს ბევრი ლამაზი დღეები, ბევრი წარმატება უსო, მე ერთობლივად დაგლოცავთ ასე თქვათ, იმიტომ რომ ბექა ჩემთვის საუკეთესო მეგობარია, წლებია და ბექასე ძალიან უყვარ ხო ბავშვობიდან ერთად მოვდივარ, ბევრი კარგი რაღაცაა. სხვა შეიძლება მიყვება ხოლმე ისტორიებს ძალიან ხშირად და ძალიან ხარისხოვანია. და ალბათ ბევრს იცინი და გაცინებს. ძალიან ხარისხოვანია. ასე ბევრი უამრავი წარმატება მინდა გესურვოთ სამივეს. მადლობა. და ბევრი საინტერესო სიახლეები და გეპატიჟებით ჩვენთან ყოველთვის.
ჩვენი კარიღია. ძალიან დიდი მადლობა თქვენ, უღრმესი მადლობა. მარი, მამისმედაშვილი, ახალი სიმღერა ოცნება შენზე, მოისმინეთ, შეაფასეთ, შეიყვარეთ და როგორც აღვნიშნე გადაცემის ფარგლებში, ასევე ეს ვიდეო რგოლი, ძალიან კარგი და ლამაზი ვიდეო რგოლი, რომელიც თან ახლავს ამ სიმღერას, გარდა იმისა, რომ ახლა რადიო პრემიერას მოვისმენთ, შემდეგ უკვე ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არ დაიდარდო, შეგიძლიათ იხილოთ და ასევე ვიდეო რგოლითაც დატკბეთ. ჩემი გადაცემა ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობებათ დროებში.